გოგათივის სპონსორია tredi.com, პირველი ქართული სოციალური ქსელი. მოგესალმებით გოგათივიზე. სოფლიოში აღიარებულმა და წარმატებულმა ქართველმა მომხერალმა ქეთი მელუამ დასვენების დღეები ოჯახთან ერთად საქართველოში გაატარა. როგორც მის მიერ გამოქვეყნებული ფოტოებიდან ირკვევა, ის ზამთრის კურორტს სტუმრობდა. ოჯახური გაქცევა საქართველოს მთებში, წერს ქეთი მელუა სოციალურ ქსელში. როგორც ფოტოებზე ჩანს, მომღერალი სამშობლოში მეუღლესთან და შვილთან ერთად იმყოფებოდა. ცნობისთვის ქეთი მელუა დედა 2022 წლის დეკემბერში გახდა. მომღერლის მეორე მეუღლე ნახევრად ქართველია. აღსანიშნავია, რომ მან პატარა ალექსანდრე საქართველოში მონათლა. დღეისათვის სულ ეს იყო, მოიწონეთ და გააზიარეთ ვიდეო.